მოგესალმებით მეგობრებო და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars, ოღონდ ჩვენ ვითამაშებთ სხვადასხვა ბრაულერებით და აი ასე, ანუ მოკლედ შევდივართ აქ კლასების, ან ნახეთ ახლა რას ვიზავ, კლასების მიხედვით გავაკეთებ. კლასების მიხედვით და თვალებს დავხუჭავ, ესე რაღაცეებს გავაკეთებ, ერთ-ერთი კლასი ამოვა, ან მეორენაირად ვიზავ, ასე დავაჭერ ერთ ბევრ კლასს ერთად, შემდეგ ესე დავაჭერ ერთ ბრაულერს და ეგ. ეხა თვალებს ვხუჭავ და ვაჭერ ოთხ კლასს, კი არა, 1 2 3 4 5 6, ესე რო დავაჭირო, ყველას არ ეჭირება, მარა იყოს. მოდი მარტო აი ასე დავაჭერ. და El Primo! El Primo მივიდა, ანუ ბრაულერის თვალდახუჭილმა ავირჩიე და მივხვდი რომ უკვე ტანკი იყო ამოსული. ხო. და მოდი ჩვენ ვითამაშოთ ეს ტური, რადგან თან დემეიჯების მისია მაქვს, დემეიჯების, адხასიათი დემეიჯების. ამიტომაც ამ ტურზე კარგად დემეიჯებს გავაკეთებ. ხოლო ამ ვიდეოს დალაიქება და ჩემი ასლის გამოწერა არ დაგაუხსნიოთ. თუ გინდა რომ ამბობ გინდა, აქ ვინც ეს ტანკი გეცემა სუპერი, ისეთი მოდით რაღაცა ჩამოტანილი და უბრალოდ ვახტებით იმით. ძალიან მარტივად. გავიქცე. ცოტა ხერხი რა მომაწერა. მარა გამჯობია გავხსნა კეთები. ხო დამაწედა მე მსხიფე. მგონი მიწოდა ცოტა. ან არავითარ. ტიპურად რა გიზოვა რაღაცა არის. აქ ქროუ არის ძალიან კაი, ჩემი მეორე აკაუნტით გამოვცადე. ქროუ და ძალიან კარგი იყო. მოკლედ აქ მაქვს მეგა მისია დემეიჯების და მინდა რომ შევაცლო სამყაროს და მექაზე ქროუ არ მყავს. მაგრამ ხო, მაგრამ ვერ დავიყენ. მაგიტომაც ვერ დავიყენ რა ქროუს და იმედია აქ ისეთ ბრაულერში არ შევა, რომელიც არ მეყოლება. და რამე წესი არ ბრაულერში შევა. მოდი დავიწყოთ, ხოლო თუ ისქენი რა, ცხვირში მიჭერს თუ წავაგე ერთი ხელი. ანუ რო აქ რომ მიყენია კლასებზე, გადავრთავ მაგალითად most trophy-ზე და თვალებდახუჭული ამოვირჩევ ერთ-ერთ ბრაულერს. ასევე თუ გინდათ რომ კიდის აი ხა ჩემს ვიდეო დავდო, თუ კორდელიუსის აღარ მახსოვს, ეს ვიდეო ავიყვანოთ 10 ლაიქზე, თუ გინდათ რომ უკვე დავიწყო კიდის თუ კორდელიუსის აქაჩვა. და ეს ვიდეო 2 ლაიქზე ავიყვანოთ. ახლავე დაალაიქეთ და მოდი გადავრთოთ ჩვენ კლასებზე და თვალებდახუჭული ესე ვიზავ. უი, გამოვედი. თვალებდახუჭული ესე ვიზავ და რომელიც ამოვა ის იქნება. და ასასინი ამოვიდა, ეხა თვალები გავაღე და ეხა დავხუჭავ თვალებს, ესე ვიზავ და ამას დავაწ. მელოდი ამოვიდა. აქ 500 ეს მოგვცა, მაგრამ ახლა რატომ მოგვცა მანამდე სუპერ რეირი. ორი ცალი. ოთხი. ო. აუ თუ გინდა რვა ცალი ამოვადგო ახლა ეს სუპერ რეირი რაც მინდა. ხოლო დამიწერეთ კომენტარებში კიდე რომელი ბრაულერები არიან ამ ტურზე, რომ უსასრულოდ იყენებენ სუპერებს ერთი და ძალიან კარგი რო იყოს რა ეგ ბრაულერი ამ ტურზე. მე ერთი ქროუ ვიცი და გრიფი, იმიტომ რომ გრიფი ძალიან ძლიერია და შეგიძლიათ გაიყენოთ ერთხელ ითამაშეთ ჩელენჯის გარეშე და დაგანახებთ რა ძლიერი არის გრიფი. აუ რა ბოტია ჩემიანი, არ მოძრაობს ვაფშე. მელოდი არ არის ამ ტურზე კარგი, მაგრამ ტურებს კარგად იყენებს. არა მოკლე მოხვდი. და წავაგე, ამიტომაც უნდა გადავრთავთ სხვა კლასზე, ანუ კლასების მიხედვით აღარ გვექნება და თვალებდახუჭული ერთ-ერთი ჯგუფში. ესე ბევრჯერ დავაწვევი და ეს მე ვხვდი რაც არის. სულ ბოლოში იქნება შელი, ხო, ეგ არის. რეირები და ის. წესით ეგ არის. ო, ეს რა ცოტა ბრაულერი ჯერ გასახსნელი. კაი, მოკლედ, ეხლა განახებთ გრიფს. ერთი ხელი განახებთ გრიფს. სად არის? აგე. და უბრალოდ უნდა დაგანახოთ რა სასწაულია გრიფი ამ ტურზე. ხო და დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რა ბრაულერები გამოცადეთ, რომ ძალიან კარგი იყოს ამ ტურზე და ვიდეოს დალაიქება და ჩემი ახლის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. მოკლედ ახლა ვყურებთ. აი რას აკეთებს გრიფის კაცი იცით? აი რამდენიმე წყვია გაიცვალა, მართალია მოვკვდი, მაგრამ შემდეგ თანაშემოებებს ავიღებ და ძალიან OP ბრაულერია. გრიფი ამ ტურზე და მეგი რატომ გავინა რა. ხო და თან მალე მოვა. უკვე ავიღეთ ბოქსი. მართალია ეს ტური არ დამიხარავს, მაგრამ მეგა მისია შევასრულეთ. შემდეგი მეგა მისია არის 4100 დემეიჯი უნდა გავაკეთოთ. მაგრამ მოდი ტურს გადავრთავ. ტურს გადავრთავ, ეს რა არის? ტურს გადავრთავ და იყოს მოდი, ანუ ბრაულერს ავირჩევ და რომელი ტურიც ამოვა, იმ ტურს დავიყენებ. ეხა ტურს ჩემს ავირჩევ. აი ეხა ესე ვიზრავ და თვალებდახუჭული. ემბერი ამოვიდა. ემბერი ახალი აღებული მაქვს. ო, ეს რა არის? ანუ ლაივი არის ესე, მაგრამ ემბერს რატო აძენებს? კაი, ეხა მოდი გადავიდეთ. ემბერი რა ტური იყოს, მოდი. <coughs> მოდი ქილებს გავაკეთებ და აი ამ ტურს ჩავრთავ ემბერით. არა მგონია გაგვიჭირდეს ქილების გაკეთება. მოდი გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო და ეხლა აქეთ წამოვიდეთ. ასევე თუ ერთხელ წავაგებ, წინა ხელი არ ჩაითვალა მისზე და არც მაგის წინა, თუ ერთხელ წავაგებ, ჩელენჯის დასრულება. ჯერჯერობით ვიგებთ. ემბერი ძალიან კაი ბრაულერია, ეს ტყვიებს მიაყვრის, მაგრამ ბრაულერი თუ ვერ მოკლა, მერე თუ ტყვიები გამოელია და ესვრი, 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 მაგარი დარხეული გაქვს მერე. ეხლა წავიყიდე. Four takedowns left. აქეთ წამოვიდეთ, აქ არაა რომელსაც მოკლა, ვერ მოვკალი. ეხლა ძალიან ცოტა ის მაქვს ტყვია და მაგარი დარხეული მაქვს. ძალიან ცოტა რა, ვაფშე აღარ მაქვს. 18 ხაზზე მყავს ემბერი და რატო ვერ ვიგებთ? რატო არ ვხტები? სერჯის ეწყობა ბოტი როა. დაგვითანაბრეს. იქით სად ხტება ეხლა? შემდეგზე შეიძლება დუოს ავთავ ყველა ბრაულერზე, რადგან ამ ტურზე უბრალოდ ძალიან რთულია. მაგრამ ეს ტური რო ითვლება, მაგრამ რენდომები რო მყავს რა გავაკეთო ეხლა? ესე მაგარი გამო, აი რას აკეთებს ეხლა გამოდებილებული არის. მოდი წამოვიდეთ და ჩავერთოთ დუო, ოღონდ ხელახლა დავიწყოთ ეს, ამას გადავცვლი. მაგრამ თუ ეს უნდა გადავცვალო ჩელენჯ, როცა მე მინდოება, მაშინ დავასრულებ, ეგრე გავაკეთოთ. და ცოტა კაი ვიდეო გამომივიდეს და შეიდი ამოვიდა და ეს რა არის მეგობრებო?. მოკლედ, გზა კარგი ის არის. ასევე ვისაც გენდობებათ კლუბში შემოდით, ეს ზოგს ეკოლა ჰქვია კლუბს, რადგან ბევრი კლუბი არ არის ასეთი სახელით და მაგიტო დავარქვი, ვართ სულ ქართველები და 1000 თასის ზევით ყველას შეუძლია შემოსვლა, ამიტომაც დაჯოინდით კლუბში, გავერთობით ერთად და მეგაპიკს ვითამაშებთ. მოდი ეხლა წავიდეთ და ვითამაშოთ Brawl Ball-ი. ასევე თუ კლუბში იქნებით, შემოხვალთ, ჩემი ისიც შევქმნი ხოლმე მაპებს და რაღაცებს მოვიგონებთ და ყველანი ერთად ვითამაშებთ ხოლმე იმ მაპებზე. ამიტომაც თუ შემოხვალთ კლუბში, ჩავწერ კლუბში 30 კაცი თუ ვიყავით ან ბევრი, ჩავწერ კლუბში რომ მაპი გავაკეთოთ ხო, ვისაც გინდათ შემოდით, მეთქი ოღონდ მაპებს ავასრულებთ. ბოტებში ვართ ეხლა, მაგრამ მე რა გავაკეთო, ეს ბრაულერი ამოვიდა. მოდი აქ მივიდეთ და ასე მარტივად მოვიდებთ ამ ხელს. ამიტომაც გირჩევთ შემოხვიდეთ კლუბებზე, ჩემ კლუბში, რადგან გავერთობით ერთად, თან ხუთი თუ ექვსი ადამიანი ვართ, თუ ოთხი აღარ მახსოვს. შოპში რა გვაქვს? არაფერი. აქ ეს სკინები, აქეთ რა არის? ვაიმე, 10 power point-ი ძალიან გამიხარდა. <coughs> ხოლო ეხლა მოდი სხვა კლასი ჩავრთოთ მაინც, მოდი most trophies-ი ჩავრთოთ და ესე ქვიათ, აღარ გავაკეთებ და ეს ბრაულერი ამოგვივიდა, ვერ ვკითხულობ მის სახელს წესიურად და ვითამაშებთ სოლოზე. იმედია მოვიგებთ და შემდეგი ხელი იქნება დღეისთვის ბოლო ხელი. იმედია მოგეწონათ ვიდეო და ბოლომდე უყურეთ. დღეს კიდევ ერთი ვიდეო გამოვა 6 საათზე. შეიძლება 6 საათზე ან 4 საათზე უფრო ადრე გამოვიდეს. და ხშირად ორშაბათი, სამშაბათი მირჩევნია, რომ ვიდეოები ცოტა ისე დავდო, რომ ყველას ყველგან მოსული იყოს, მაგალითად 7 საათზე რო დავდო ერთი ვიდეო ხოლმე და ერთ ვიდეოს დავდებ ხოლმე ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი და ეგრე. აქეთ გარიც ხო არ არის, აქ ყოფილა. მოკვდება ეს ეხლა. გადარჩა მაინც. მან ზონა სად მირბიხარ? აი თვითონ არ მოვიდა, კაი ეხლა სუპერია ისო და მე წამოვალ. ნახოთ აქ ხო არ არის ვინმე? ან აქ? ო, აქ ედგარი კვდება და გადარჩა. ჩემი სუპერი შემოკვდა. აუ მე სამივე ადგილზე გავედი, მაგრამ მესამე თუ მეოთხეზე გავედი, აუ მეოთხეზე გავედი, მაგრამ მაინც მომიმატა. ექვსი კლიკი. ბოსკინია? I am guided by the spirits. ბოსკინი ამომივიდა. ნახველი მაქვს ცოტა. ბოსკინი ამომივიდა ეხლა და ბოლო აქ რასაც დავაყენებ იქნება ახალი. ესე ვქნათ, ესე და ეს. ოტისით ძალიან დიდი ხანია არ მიხარია და აღარ მახსოვს ამ ბრაულერით თამაში, მაგრამ იმედია მაინც კაი ვიდეო გამოდის და 6 საათზე უფრო კარგი, 6 საათზე რა, ან 4, ან 5, ან 6 საათზე დაიდება კარგი ვიდეო, რადგან მე მივდივარ ცეკვაზე პირველზე, ორზე იქიდან მოვდივარ და სადღაც 3-4-ზე შეიძლება დავდო ან 6 საათზე ახალი ვიდეო. უა, რა დებილი ვარ, ვის ვესროლე სუპერი? ეს რა კაი რაღაცა არის? რა კაი რაღაცა ის არის სპრეი. აქ მოკვდება, მოკვდა. აქეთ ფენგია. აუ, მივიდა მაინც ამ კუთხე. ეხა სუპერს აივსებ და ვიცოდი. მეც მინდა სუპერი. ეხლა ყველა ვარიანტში რომ ჩემთან რომ მოვიდეს, ის მინდა გავუკეთო რა. ყია რომ ვეღარ მესროლოს. აუ, სად გარბის ეხლა ეს? ესე, აქ მესხი კიდევ. აი მედით მოკალით, მე რას მესვრი სპაიკი ის რამდენზე იყო? 9 აქ. ეხლა ის შემომიტევს მე. სუპერს კი არ იყენებს. ორი კაცი მესვრის, აი გამოიყენა სუპერი და მოვკვდი. 7 კაცი მომიმატა. და მეგამისია, ერთი მეგამისია შევასრულეთ, რაც იყო ჩვენი მიზანი ვიდეოს დასაწყისში ვთქვი, რომ მე და მეგამისია უნდა შევესრულებია, ასევე დავადოთ ძალიან ლამაზი პინი. ხო და მოკლედ ამით დავამთავრებ ვიდეოს, იმედია მოგეწონათ ამ ვიდეოს დალაიქება, ჩემი არხის გამოწერა და ჩემს კლუბში შემოსვლა არ დაგავიწყდეთ. მოკლედ ეს არის ჩემი აკაუნტი, ესეც ჩემი აკაუნტი, ეს ჩემი მეგობრის აკაუნტი, ესეც ჩემი მეგობრის აკაუნტი, ეს უბრალოდ ვიღაცა არის დაჯოინებული და ეგ არის რა, მოკლედ ზოგჯერ დავწერ ხოლმე, რომ ხალხო ის მეგაპიგი რაღა იყო და ტური შევქმნი და ვისაც გინდათ შემოდით მეთქი. შევალ აქ, ოღონდ თუ ბევრი ადამიანი თამაშობდა, მაშინ დავწერ. ხოლო ამით დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და კარგად.